მოკლედ უნდა დავცვალოთ. ძირიც თავიდან უნდა გავაკეთოთ, რომ სწორზე უნდა იდგეს, შეიძლება მაგანაც გატეხა, რომ არასწორად იდგა, ან სწორად იდგა და აგე სიმძიმემ, წვიმებმა, ყინვამ ჩამოშალა, დაბრიცა და გაბზარა მოკლედ რა. მე ვფიქრობ, რომ წონამ გაბზარა იქ ყინვა რაღაცა ბლა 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 მოკლედ. ხო და აი წუთას პირველი ეს მოკლედ და ეს რო არ გვექნება, დროებით ამაზე შევაყენებ წყალს და წყალი გვექნება ასეც და ისეც, ეგ პრობლემა არ არის. პრობლემა არის როგორ გამომივა დაწებება, მაგის მუღამი მაქვს ეხლა. აქ რა ხდება კიდე ეხლა? ამ ყვავილობის პერიოდში შემოსევა მაქვს ბზიკების და კარაზანების და ასე შემდეგ. არ ვიცი ეხლა ვიდეოში როგორ ისმის, მაგრამ აი ასე მგონია აეროპორტთან ვდგევარ მეთქი რა, იმდენი არიან. ბევრები არიან, ბევრები. შესაბამისად ვერ იდები უკანა მხარეს, თორე საქმე მაქვს რამდენიც გინდა. ჯერ კიდე ყველა ხე არ დამიბარია, იმდენი არის კაცო. უხ, რამდენი ხე მაქვს მოკლედ რა. ჩემი გიჟები! ჩემი გიჟები. მოდით ცეთა, მოდით ჩემი გიჟები, ეს რატო კოჭლობს უკვე, რავი, ერთი წელია კოჭლობს ეს ჩემი. კაი გოგოა ეს, კაი გოგოა, ცოტა ეშმაკი რო არ იყოს და მავნე, აი ყველაზე ცუდი თვისება რაცა გაქვს, მავნე. ხეებს ვბარავ და ხელთათმანებს პოულობ შიგნით, ტო. ამოჩიჩქნის, ჩამალავს. ჯერ მთავარია რომ მომპარავს და მერე ამოჩიჩქნის და ჩამალავს და მე კიდე დავდევ და ვეძებ სად არის ხელთათმანები. ესე იგი, ეხლა ჩვენი ნომერ პირველი ამოცანა. ვაფშე ამ კასრს სახლში შევიტან, დავამუშავებ იქ სახლის ტემპერატურაზე, ჯობია რომ გავაკეთო და რავი რეზულტატებს მერე ნელ-ნელა გაგაგებინებთ და ამ ავზის ძირში ალბათ აი ამ ბარდიურებს დავალაგებ, ეს ძალიან მყარია და თან სწორია, ნუ მიწა მაინც უნდა გავასწორო, მივთხარ-მოვთხარო და ყველაზე მთავარი რაც არის, ეს ავზიც მინდა რომ ნელ-ნელა მოვიყვანო მოწყობრში. აი იქ მინდა დავდგა და აი ეს ხე არც ვიცით რისია, აი საერთოდ აზზე არა ვარ, აი ესა რისია. ეჭვი გვაქვს რომ არის ჯონჯოლი. ხო და ეს ყველა ვარიანტში უნდა ამოვიღო და ამას რო უკან შევდგავ, ამის ადგილას შეიძლება იმის გადმოტანა, მაგრამ ამის ადგილას როგორ გადმოვიტანო, ამის გადატანაც მინდა სადმე. აუ, არ ვიცი რა, მოკლედ რას ვიზავ, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ აი ეს კუთხე არის მთლიანად მოსაწესრიგებელი. ეს უკან ჩაიწევს, ამის გვერდით დადგება. ჯერ შეიძლება ეს დადგეს და მერე ეს, ან როგორც დგანან ეგრეც იდგნენ. და მოკლედ რა. ესეა ეს, მოკლედ დილა დამეწყო ჩვეულებრივად. ეხლა ამებს მოვკიდებ ხელს. შევიტან სახლში და სახლში ვიჩალიჩებ. ვნახოთ რა გამოვა. კაი ნიავია და დაჯეიმუშავეა რა. ესეა ეს. მეზობლები აქ არიან. ბადრი გუშინ წავიდა. ბალახი. გოჩასთან უკვე ორჯერ გაითიბა. ჩემთან ჯერ წესვიად არც ამოსულა. არ და. დაახლოებით 100-დან 200 მეტრამდეა სხვაობა სიმაღლეში ზღვის დონიდან და სასწაული განსხვავება არის, აი სასწაული რადიკალური. კოჩა ვაშლის ჭამას რომ ურჩება ხოლმე, მე აქ ვიღებ კვირტებს ჯერ. მოკლედ ესეა ეს. აქ რა ხდება, ამას მზე მივცეთ ეხლა ცოტა ჩვენ. აი ეს. ვარდიკო. გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრია.